დავიწყეთ. დღეს აგიხსნით როგორ გავაკეთოთ სამზარეულოს განშლა, ეგრეთ წოდებული რასკროლი. დავიწყებ მივყვები ეტაპობრივად, მომყევით და გამოგადგებათ. ანუ გვაქვს ესეთი სამზარეულო, კედლის ზომა მოცემული გვაქვს 385 სანტიმეტრი, გვაქვს მოცემული მათ სივრის ზომა 186.60. Так, ვიწყებთ ახლა ამ ყველაფრის განაწილებას. დავიწყოთ პირველ რიგში უნდა განსაზღვროთ მათ სივრისთვის ადგილი, რა ადგილი დავუტოვოთ. ამ შემთხვევაში ვუტოვებ მე 70 სანტიმეტრს. ნახოთ ახლა აქ ფართუკის ზომა რა დაგვრჩა, რომ თითოეული ყუთის ზომა ცალ-ცალკე უნდა გავიგო, რომ მე რასკროლის დაწერა შევძრო. ანუ 385 მინუს 70. ანუ აქეთ უკვე 315 სანტიმეტრში ვმუშაობ. წამოვედი, ჭურჭლის მანქანა უნდა ჩავსვა მათ სივრის გვერდზე, რაც არის 60 სანტიმეტრი, ნუ ეს სტანდარტული ზომაა და ძირითადად ან 60-ია, ან 45 ხოლმე სხვა ზომები მე არ შემხედრია. გვაქვს ნიჟარა ორიანი, რომელსაც ჩავსვათ 80 სანტიმეტრში, მინუს უკვე რაც ფიქსირებული ზომები მაქვს, გადმოვალ გაზზე, რომელიც სტანდარტულად 60-ია ხოლმე და აი ამ მათი ზომა უნდა გავანაწილო ახლა. სადა ვარ მინუს 60 დამრჩა რამდენი? ეს 60 ჯერ ხო გამოვაკლოთ კიდე 60. 115 სანტიმეტრი. ეხლა ამასაც 60 სანტიმეტრს გავაკეთებ უჯრების კარადას, რომ თან ერთი და იგივე ზომებში მოვდივარ. დამრჩა 55 სანტიმეტრი ბოლო ყუთი, მაგრამ აბლიც უკაცხო უნდა გავუკეთო. მინუს 1 და 8 ლამინატისა, ანუ ამას ავიღებ 53 სანტიმეტრს. ეხლა უკვე ვიწყებ წერას. სამზარეულო დგება ფეხებზე, ჯამში უნდა იყოს 90 სანტიმეტრი, ზედაპირი გვაქვს 3 სანტიმეტრი. მე ძირითადად ვიღებ ხოლმე 76 და 2 ამ გვერდებს და სიღრმე მაქვს ხოლმე 51 სანტიმეტრი. ეხლა მჭირდება გვერდები 2, 4, 6, 8 გვერდი. გადავედი ძირებზე. პირველი ყუთის ძირი 53, 51-ზე. შემდეგ ამისი მინდა თარო 53-ს გამოვაკლოთ ლამინატის სისქეები, ანუ გვერდის სისქეები. ეს დამირჩება 49 და 4 და თაროს ცოტა შევაპატარავებ და გავაკეთებ 48 სანტიმეტრს თარო. და ხიდები 49 და 4 ათებზე. 2 ცალი. წამოვედი ახლა გაზის ყუთზე. ძირი 60-ში 51-ზე, 56 და 4, 51-ზე 1 ცალი. ამისი უჯრა გვინდა. ნუ უჯრას გეტყვით როგორ გამოითვლება. გარე ზომას ძირითადად ტელესკოპურ სალასკაზე აკლდება ხოლმე 9 სანტიმეტრი, ანუ 9 სანტიმეტრი და 9 მილიმეტრი. და მე სხვა ვიდეოებში მაგასაც აგიხსნით როგორ და რანაირად. ანუ ეს იქნება 50 8-ზე 2 ცალი, 55 8-ზე 2 ცალი. ესენი გვაქვს უჯრები. 60-იანი ძირი მეორეცა გვაქვს უჯრებისა და ბარემ აქვე ჩავასწორებ, რომ ერთი და იგივე ზომები ბევრჯერ არ ვიხმარო. და მაგისებს დავამატებ 56 და 4 ათებზე ხიდებს. პლანკა. ეხლა წავედი ბარემ ამის უჯრებიც გამოვიყვანო. ეს იქნება 50 12-ზე 4 ცალი, 2 უჯრა გვაქვს პატარა, 55 12-ზე 4 და დაბლითა ღრმა უჯრისთვის 50 25-ზე 2 ცალი და 45 25-ზე 2 ცალი. ნიჟარის ყუთი 80 51-ზე 1 ძირი, 76 და 4
10-ზე 2 პლანკა. და ჭურჭლის მანქანასაც გავუკეთოთ, თავი უმჯობესია 60 51-ზე 1 ჭურჭლის თავი. ეხლა გადავიდეთ ზედა მხარეებზე. და მე ბოლოს ერთიანად უკვე წინა სახის და ფასადებსაც ჩამოვყვეთ. მაღლა გვაქვს 90-იანი ყუთები. 90 ძირითადი ამისი სტანდარტული სიღრმე არის ხოლმე 30 სანტიმეტრი და ესეთი ყუთი ჩვენ გვაქვს ახლა რამდენი? ანუ ერთი ყუთი 60-იანი, მერე გვაქვს 80-იანი ყუთი, კიდევ 60-იანი ყუთი. 60 და 53. მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ გამწოვის ყუთი, ბევრ შემთხვევაში გამწოვს გააჩნია, როგორი გამწოვი გვაქვს, არის ხოლმე 4 სანტიმეტრით მოკლე. იმიტომ რომ გამწოვის შუბლი ზუსტად გაუსწორდეს ფასადებს. გვექნება ახლა ჩვენ გვერდები 90 30-ზე 1 კარადის, 2, 3 და 4 კარადის, ანუ 8 გვერდი. და აქვე მოვაყოლებ გამწოვის გვერდებს. 90 30-ზე 2. გამწოვი. კიდევ რამდა, ძირები და თავები. 56 და 4 30-ზე 60-იანი კარადა, რადგან მაქვს 1 2 3 ცალი, მექნება 6 ცალი თავძირი. და მივაყოლებ გვარემ ამის თაროებსაც 28-ზე ცოტა შეწეული ჯობია. ანუ თარო გვაქვს 1 2 3 4 გამწოვში 1 ცალიც ეყოფა 5 თარო. ეხლა მიბარემ 80-იანი ყუთიც. აქ ეხლა ზოგი საწურს გვასმევინებს ხოლმე, მაგრამ მე პირადად მაგ სიტუაციას არ ვემხრობი, იმიტომ რომ გიფუჭებს კარადას და აქაც თაროებს ჩავსვამ. კლიენტთან შეთანხმებულია ეს ყველაფერი. 76 და 4 28-ზე 2 ცალი. და ამ ბოლო ყუთისა მექნება 59 და 4 30-ზე 2 თავძირი და 2 ცალიც თარო. მოდი მაცივრის ზედა ყუთსაც დავწერ. ბლოკი როგორი ხსნება ამ ტელეფონზე, აი ეს, ხო? ამისათვის საჭირო მთლიანი სიმაღლე მაქვს 240, ამას უნდა გამოვაკლო 186 მაცივრის სიმაღლე და დავაკლოთ კიდევ 3 სანტიმეტრი ზაზურის, ანუ ეს ყუთი მექნება მე 51 სანტიმეტრი და სიღრმე გვექნება 58, მე ფასადი ამ უკვე გამოვა 60-ზე და ყველაფერი იქნება იდეალურად 2 გვერდი და 70-იანი ადგილი კი დავტოვებ, მაგრამ აი ამ აბლიცოვკისაც უნდა დავაკლო. ამ შემთხვევაში გამოგვდის 60-იანი ყუთი. 64 და 4 58-ზე 2 თავძირი. წავედი ახლა რაღა დამჭა ფასადები დასაწერი, ხო? ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ შემთხვევაში ვაკეთებ უსახელურზე. ამიტომ ზედა ნაწილში უნდა დავტოვო მე 3 სანტიმეტრი ადგილი და ფასადების ზომა ესე უნდა განსაზღვრო. და გამომდის 74 და 5 59 და 7-ზე 1 ცალი, ეს არის ჭურჭლის 74 და 5, ამის იქნება 29 და 7-ები, 82-ზე გავყოთ და პლუს საზორის რო გავითვალისწინოთ 3 მმ თითო კარებზე 2 კარი. ეხლა რაც შეეხება უჯრებს, როგორ ვითვლით უჯრის ზომას. 74 და 5 გვაქვს კარების სიმაღლე, ამას გამოვაკლებ 1 ზაზური პლუს და 2 ზაზური 3 სანტიმეტრიანი, ანუ 6 სანტიმეტრი ტოლია. გავყოთ 2-ზე 34 და 2, ეს არის დაბლითა კარების სიმაღლე. გავყოთ 2-ზე 17 და 1, ეს არის მაღლითა კარების სიმაღლე უჯრის. 17 და 1 სიგანი გვაქვს 59 და 7,
ეს გვაქვს 2 ცალი 34 და 2 59 და 7-ზე ეს გვაქვს 1 ცალი. ღუმელის დაბლითა უჯრა. ღუმელი არის 60 ზომა. ანუ 74 და 5 უნდა გამოვაკლოთ 60 და დაგვრჩა 14 და 5 ამის ფასადი. 14 და 2 ავიღოთ, რომ ის 3 მმ რაც რო გვჭირდება ყოველთვის გავითვალისწინოთ. 59 და 7-ზე 1 ცალი. და ბოლო კარადა 53-იანი დაბლითასი 74 და 5 52 და 7-ზე 1. აქვე მივაყოლებ ამის აბლიცოვკას. ეს იქნება 87 და 5. აი ამ გვერდზეა საუბარი, რომელიც რომ მე უნდა მიეფაროს, იმიტომ რომ ეს ხარე მიჩანს, რომ შემოდიხარ ეგრეა და ჩამოვდივარ ძირამდე. და ამას ავიღებ 59-ზე, რომ ფასადის ზომაზე გამოვიდეს. აქვე მოვაყოლოთ, ანუ აქ გვინდა ჩვენ პლანკები, მაღლა მსახელოსთვის და აი აქ 315-ს გამოვაკლოთ, ანუ ის 1 და 8 აბლიცოვკის. 315 მინუს 1.8. 313 და 2 6-ზე 1 და 66-ზე 2. ეს 60-იანები აქ აჯდება. აგრეთვე გავუყოლოთ ბაზა. დაბლა მისაფარებელი 313 და 2 9.5-ზე 1 ბაზა. ეხლა ავიდეთ მაგლითა ფასადებზე. 89 და 7 ეს კარები მაქვს 59 და 7-იანი, ესეც 59 და 7. ანუ ორი ერთნაირი კარები მაქვს. ეგრევე დავწერ 2 ცალი. ამის იმექნება იგივე 39 და 7. ეს 39 და 7-ები იმიტომ მოდის და იქიდან მოდის, რომ კარებებს დაზორები სჭირდება. 89 და 7 52 და 7-ზე 1 ცალი და გამწოვთან აი წეღანდელი გათვალისწინება 89 და 7 მინუს 4 სანტიმეტრი აი ამის გამწოვის ეს გამოგვივიდა 85 და 7 59 და 7-ზე 1 და აქვე აბლიცოვკა 32 და 5-ზე. ეს გვერდი როგორც დაბლა ჩავხურეთ, ისე მაღლა რო ჩავხურეთ. რა დამრჩა. ანუ ეს მთლიანი აბლიცოვკა დამრჩა, რომ მათ სივრის გვერდი ცუდად არ მიჩანდეს, ხშირია ხოლმე შემთხვევა, რომ ამ ყუთს ესე დაკიდებენ და ეს გვერდი ჩანს მათ სივრის, რატომ უნდა ჩანდეს? ესა გვაქვს 240 სანტიმეტრი. 61 მათ სივრის გვერდი და მათ სივრის ზედა ფასადი 50 და 7 67 და 7-ზე 1. ეს არის მათ სივრის ფასადი. პრინციპში ამით დავასრულეთ დასკროვის წერა, გავაკეთეთ განშლა. აი ამ ნახაზით, ამ ზომებით უკვე შეგვიძლია მივიდეთ, შევუკვეთოთ, დაიჭრება მასალა, გამზადდება და უკვე ანუ ხელოსანსაც გამოგადგებათ, აი თუ კარგად დააკვირდებით აი ვიდეოს და მიხვდებით, როგორ უნდა დაიწეროს, როგორ უნდა გამოითვალოს ზომები. თუ რამეს ვერ მიხვდებით კიდე, შეგიძლიათ თვალიადევნოთ ჩემ ვიდეოებს და გზადაგზად ეტაპობრივად მექნება ახსნები და სწავლებები მსგავს სიტუაციებზე. და ამისათვის რა არის საჭირო, რომ ვადევნოთ თვალი, უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი. მადლობა ყურადღებისთვის.